ბოლნისის კულტურის სახლის ახალგაზრდა თანამშრომლებმა ნატო ყიფშიძის რეჟისორობით დადგეს საახალწლო მუზიკლი როგორ მოიპარა გრინჩმა საახალწლო ნაძვისხე. სცენაზე ნამდვილი სადღესასწაულო განწყობას უფევდა. პატარა მაყურებელი კი გაფაციცებით ადევნებდა თვალს თუ როგორ მოიპარეს და შემდეგ დაიბრუნეს ახალი წლის მთავარი ატრიბუტი. თუმცა ყველამ კარგად ვიცით ჩემო პატარებო რომ გრინჩმა ჰოლივუდშობა მოიპარა, მაგრამ ჩვენთან მოიპარა ნაძვისხე და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ძალიან საინტერესოდ მიდის ჩვენი ზღაპარი. მერე გრინჩმის გულს უთხოვ ძალიან ბევრ სიმღერებს, სიყვებს, სიტყვებს უგზავნით. ის ჩვენ გვიბრუნებს ნაძვისხეს და მერე ყველანი ერთად ხვდებით ახალ წელს. შესულდა საახალწლო სიმღერები, სამეჯლისო ცეკვები. მსახიობებმა შეძლეს და წინა საახალწლო განწყობა შეუქმნეს პატარებს. დამსწრეები მუზიკლით კმაყოფილი დარჩნენ. ძალიან მომეწონა მუსიკურება და ვიხალისებ. ძალიან კარგი იყო და შემდეგში კიდე რო იყოს ასეთი ღონისძიებები ძალიან გამიხატე. მუზიკლი ადგილობრივი ძალებით მუნიციპალიტეტის თანადგომით დაიდგა და მაშინ მონაწილეობა კულტურის სახლის ახალგაზრდა შემოქმედებითმა ჯგუფმა მიიღო. მთელი ბოლნისის კულტურის სახლის თანამშრომლები არიან, მათი მონაწილეები, უფროსები არიან მონაწილეები და ეს არის მიუზიკლი. დამდგმელი რეჟისორი არის ამ ღონისძიების ნატო ყიფშიძე, მან დადღევანდელი ღონისძიება და მუნიციპალიტეტი რა თქმა უნდა დაფინანსებით მოხდა და არის ულამაზესი ზღაპარი და დღეს უამრავი მაყურებელი მოგვივიდა. მე მინდა ვისარგებლო აი ამ განწყობით, რაც ახლა დარბაში სუფევს და მიულოცო სრულიად ბოლნისის მოსახლეობას, ბოლნისელებს, დამდეგი შობა ახალი წელი და უსურო ბედნიერება და წარმატებული წელი. განსაკუთრებით მოემზადა ბოლნისის ხელოვანები, რომ ბოლნისელი პატარებისათვის მოეტანა უდიდესი სიხარული. პატარა მაყურებელს კი შეუძლია 26 დეკემბერს კვლავ იხილოს თუ როგორ მოიპარავს გრინჩი ნაძვისხეს.